Ცხელ მინდა რომ ჩვენ გავაკეთოთ უახლესი ისტორიის ანალიზი თავისი დოკუმენტური მასალით თურთ ამას ვაპირებ მე და რატო იცით რომ ამათ მარიციან საქართველოს ისტორია. ერთხელ ნახე კაცო კინაღამ გავგიჟდი. ამ აკია ბარბაკაძის ეს გამოსვლა სადაც ესე იგი რაღაცა სამშობლოზე ლაპარაკობს და თან რაღაცა მუსიკის ფონი აძევს და თითქოს ეს არის რაღაცა დაან ქართველი ადამიანი, რომელსაც სამშობლოზე გული შეტკივა, ჯარის ყოფილი რაღაცა მეთაური და რაღაცა და ისე და თქვენდალო ცვილებო, ეს ხალხი იყო სწორედ ის ხალხი, რომლებიც აი იმ ეროვნულობას, იმ კანონიერ ხელისუფლებას ებრძოდა. ამათ მიუძღვით ქართველი პირტიტველა ბიჭების სისხლში, რომლებიც იდგნენ იქ, იცავდნენ მაშინ. აი წარმოგიდგენიათ და სიტყვა რო არსებობს კიდე ძმათამკვლელი ომი. არავითარი ძმათამკვლელი ომი არ ყოფილა. ეს იყო უცხო ქვეყნის დივერსია საქართველოს წინააღმდეგ. აი ხლა ვინმე რო ადგეს მაგალითად და დღეს პარლამენტთან მივიდეს, დააყენოს რაზმი, დაყაროს იქ რაღაცა ქვიშა დაყაროს იქ მიიტანოს იქ ქვემეხები და ქვემეხები იდგა კაცო იმასთან იმელი შენობასთან და ტელევიზიასთან კიტოვანმა ქვემეხები მიიტარა და ამას ეძახდნენ სამოქალაქო დაპირისპირებას. საერთოდ მიღებული წესია რომ ადამიანი როდესაც მოდის ხელისუფლებაში ერთი წელი აცნიან მას, ერთი წელი არ ეხებიან. Anu, prezidenti რომ მოდის ერთი წელი არის გამოწყვეტებული მორატორიუმი და მერე იწყება უკვე მისი კრიტიკა უნდა აცადო. ექვსი თვე არ აცადეს კაც. Da dres, a es nadzirala akia barbakadze. Es tamotlepili is rakvia devich akvetadze, romelits artileristi iqo da kvemexebs esro da mtavrobis aqs. A es khalkhit ganan, ayam isa rakvia Mikhail Smetaninis aktsiadze da Smetanini albat itsit rato ezakhis Smetanis, imetoro Smetanis imitit chamovida bankebtan ertat ik sakartveloshi. Da gamodiat da taviat mozdraobas eronul akhal eronul ganmatavisuplebel mozdraobas mozdraobas. Eronul ganmatavisuplebel mozdraobas. 24 თებერვლიდან ქვეყანაში საპროტესტო აქციები იწყება. Სამი პარტიის სამ ინიციატივას დღეს საზოგადოების წარმომადგენლები შეუერთდნენ. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა სტარტს 24 თებერვლიდან აიღებს. პროტესტის ადგილი უცვლელია რუსთაველის გამზირი. ზუსტად იმ დღეს, როცა რუსეთი თავს დაესხა უკრაინას, ორი მიზნით შეიკრიბებიან. მხარი დაუჭირონ უკრაინას და საქართველოს ხელისუფლებას მოსთხოვონ უარი თქვან რუსეთთან არაფორმალურ კავშირზე. ეს დასრულდება საქართველოს დეოკუპაციით. საქართველოში მოხდება განთავისუფლება კოლაბორაციონიზმისაგან. მიტაცებული ხელისუფლება დაუბრუნდება ხალხს. ჩვენ დგევართ ერთად, ჩვენ ვიბრძოლებთ ერთად. ქვეყანას კარგავ და რეალურად კარგავ და პირდაპირ ვარდებით რუსეთს. Da რუსეთთან ურთიერთობა, სიგნალესთან ურთიერთობა, ეს გაუტალებასთან ურთიერთობა, ჭყლთან ურთიერთობა. Თუ ჩვენ დღეს ჩაუბარდებით რუსეთს და ჩვენ ხორს არ ამოვიღებთ, სავალად ჯამო სირცხვილში ვიქნებით. Ეს არ იქნება სირცხვილი, რომელსაც ოდესმე ჩამოვიხორცავთ. Პრაქტიკულად ჩაბარდა საქართველოს ხელისუფლება რუსეთის ფედერაციას, პუტინს, პუტინისტურ რეჟიმს, პუტინის ხელისუფლებას. ჩვენ რასაკვირველია, ამას არ დაუშვებთ. 24 თებერვალს აქ შეკრება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თანამედროვე ქართველები და ამ ქვეყნის მოსახლეობა აღარასოდეს აღარ დაუშვებთ ახალ 25 თებერვალს, ოკუპაციას ამ ქვეყნისა. ახალი მოძრაობის რიგებში დღეს ისეთი ადამიანები გაერთიანდნენ, ვისაც სრულიად განსხვავებული მოსაზრებები აქვს პოლიტიკასა და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. თუმცა ქართული ოცნების და რუსეთის ხელისუფლების გარიგება მათთვის გამაერთიანებელი თემა აღმოჩნდა. თუ შარშან 24 თებერვლამდე ჩვენ ყავდა უბრალოდ ცუდი მთავრობა, რომელსაც ჩვენ ვაკრიტიკებდით, 24 თებერვლის მერე ჩვენ ყავს მოღალატე მთავრობა. ჩვენ დღეს ხორობთ საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ასეთ სამარცხინო ფულცელზე, როცა თავმოყარეობა, ღირსება, მეგობრის გვერდში დგომა, სკავს ღირებული ფეხოში გათელეს და გვეუბნებია, რომ ეს არის ქართველობა და ეს არის საქართველო. დღეს ჩვენ ვართ საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვის თითქმის აი ამ მდგომარეობაში ვართ. საქართველოს ხელისუფლება არის კოლაბორაციონისტული რუსული რეჟიმი. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ თავისუფლებისათვის. ესე იგი, ვინც კი დედამ დაწყევლა, ყველა იქ შეიკრიბდა. ორი გზა აბნეულია, ზვიად გამსახურდიას ყოფილი მომხრეც შევნიშნეთ იქა და სამწუხაროდ ცენია ეს, რომ აი ესეთი ადამიანები ხვდებიან იქ. ესე იგი, აკია ბარბაკაძე ახალ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას უწოდებს
იმას, რასაც ის რა პროცესსაც ის უდგა სათავეში და აი მართლა ძალიან სამწუხაროა ის, რომ საქართველოს კანონმდებლობაში სამშობლოს ღალატი არ არის და სამშობლოს ღალატით არ არის ასევე დაჯდა სიკვდილით. Დღეს რომ სამშობლოს ღალატის მუხლი ყოფილიყო და ეს ადამიანები სიკვდილით დასჯილიყვნენ, აღარ მოხდებოდა ის ვარდების რევოლუცია. კაცს, რომელსაც ხახვივი ჩერჩა, სისხლში აქვს ხელები გასვლილი, აი ნაძირლებს ამათ. აი იქ ნახევარზე მეტი პუჩისტები იყვნენ ასევე. და ეს ხალხი გამოდის და ლაპარაკობს იმაზე რუსეთის აგრესიაზე და რაღა თვითონ ჩაახშეს სისხლში და ჩაახშეს ყველაფერი ეროვნული ამ არარაობებმა, ღირსებაზე ლაპარაკობს ტრაქჩახტილი და ტრაკმოღერებული ეს ისა ჯაფარიძე, რომელ ღირსებაზე გველაპარაკება და იქ იყო ასევე დევი, რა ქვია ეს, არა, დევი ჭაკვეტაძე არა, ეს გედი ფოფხაძე, რომელსაც მე მგონი დღესაც არ უნახია ქალი და ამის გამო ესე იგი ეს კალი, ეს კაცი რა ვიცი ჩუკენობით არის დაკავებული, მე მგონი რა ვიცი ესე ამბობენ ბოროტი ხმები, იმიტომ რომ რა ვიცი ესეთი ტიპის ადამიანები არიან შეკრებილი. აი ყველა ესე იგი ერთმა თქვა რომ ძაღლი მიაკვდა სამარეშიო, მათო და მე ის ძაღლი მეწოდება, სიმართლე რომ გითხრა ამათ რომ უნდა მიაკვდეს რა, თორე ესენი ნამდვილად არ მეწოდება.